დავიდოვიჩმა მოვალო 9-დან 10-მდეო, მაგრამ სად არის? გახდა 9. 10-საც გადაშორდა. 11 დაიწყო დაჟე. დავიდოვიჩი არ გამოჩენილა. მინა დავიდოვიჩი? ნახავ დავიდოვიჩი. მაგრა ყინავს მეგობრებო, რავი -15 იყო დაჟე. ოი, ახლა ცოტა მზე გამოვიდა. ნიჩივო რა. თორე ისე მაგარი ყინავდა. სერიოზული ყინავდა. დღეს პატარა იდეები გვაქვს, გეგმები გვაქვს და განახებ რა მერე რა. ნაგავს აქ მალავ, იმიტომ რომ დათვები გვყავს აქით რა, ხო ასე. უნდა ნაგავი თუ არ დამალე. მოვა დათვი. დათვმა იდარდოს თუ არა მე რა. ვიყიდეთ სმოქერი. შესაბოლი რა. მაგრამ არავის არ გვაქვს ანუ არ მაქვს საერთოდ ამის გამოცდილება რა. ხო და დავიდოვიჩმა მე მაქვს გამოცდილებაო რა სმოქერისო. უბრალოდ ამაზე შებოლილის არაო რა თქმა უნდა, მაგრამ ისეო კაცო რა გქონდაო ზაფხულშიო საქმეო რო ჩავიდოდითო, დავკლავდითო ღორს ხო და მერე ვიჯექითო მთელი ზაფხულიო და ბოლაობდითო. აი ეს რაღაცა რა. ხო ასე ეს ახლა გადაფარებულია, მაგრამ ნიჩივო, ავაძრობთ მე რომ მოვა დავიდოვიჩი. ხო და ამაში უნდა შევბოლოთ რაღაცეები. თან ხორცი მოაქვს თვითონ დავიდოვიჩს. ხო და ველოდები 9-დან 10-მდე მანდ ვარო და სადაც დავაკვირდეთ მეგობრებო, ეს არის 9-დან 10, ქართული დროით მოდის რა. ჯერ არ მოსულა. ალბათ შეფერხებებია გზაში. ანუ სად შეფერხდა არ ვიცი, მაგრამ მოკლედ, ეგეთი ამბებია რა და რო შევბოლავთ, დავბოლავთ რაღაც ამბავი საქმე, მერე განახებთ ყველაფერს. ახლა ჩვენ გვაქვს აი ეს უნდა მოხსნა თუ არა? ეს ლანგი რო არ მოხსნა, გაიყინება იმინა. და მერე იცით რაც მოხდება. ოი. შეიარაღებ. ო, ჩემ ფეხებს მოხსნი ამას მე ახლა ასე. ამიტომ ყოველთვის უნდა გეგდოს აი ესეთი კლუჩი ჯიბეში რა. არ იცი რა დროს დაგჭირდება. კიდე ცოტა. შევეშვათ ამას სანამ გავტეხე. არ იხსნება. ჩაყინულია. ვერ მოხსენ, უკვე გაყინულია და ახლა რო კიდე ვაწვალო შეიძლება ვაფშე ჩავტეხო და არ ვარ გაიგე. მაგარი ცივა მეგობრებო. მოკლედ, მოდი ახლა კიდე უცებ ავხსნათ რაღაც. ეს სმოქერი არის ესეთი პატარა პალეტებით რა. რასაც წვავს რა, განახებთ მე რომ მივალთ, თუ მივედით იმ დონემდე. თუ მოვიდა დავიდოვიჩის დროზე კი განახებთ, მაგრამ მოკლედ დენი გამოყავს, დენზე ვაერთებთ და ის დენი აკონტროლებს მერე ამის ტემპერატურას რა. და თვითონ ამატებს და აკლებს, აკლებით ვერა, მაგრამ ამატებს იმას, საწვავს. დღეს რადგან ცივა, ვიფიქრე რომ უფრო ის იქნება. ანუ ტემპერატურის შენარჩუნება გაგვიჭირდება თქო რა. ხო და გავაგზავნე, არ გამიგზავნია უთხარი რა, რო წამოხვალ ქალაქიდან რო წამოხვალ. შეიარე და ეგ საწვავი წამოიღე კიდე მეთქი რომ იყოს. ანუ მოკლებას დაგვშეჯობია, ანუ სხვა დროსაც დავბოლდებით. ხო და რა ველოდები მის მერეს მე. ჰუფ. კაი სუსხი კი არა. ხო, კიდევ აქვე. როგორც აღნიშნე, ამ კონკრეტულზე ჩვენ არასდროს არ გავიკეთებია. ანუ იდეაში როცა ბოლავ რაღაცასო რა, ესე ვნახეთ TikTok-ში. რამოდენიმე დღის და შეიძლება თვის ამბავიც იყოს რა, მაგრამ ჩვენ ამას ვაკეთებთ სწრაფად. სწრაფადში იგულისხმება დაახლოებით 8-დან 12 საათში რა. ხო და კაი ნეკნები მაქვს წამოღებულიო. კაი ბეჭი ავიღეო. ღორის რა თქმა უნდა, აბა ხა ადამიანისაც რა თქმა უნდა. ხო და გავტესტოთო რა და კაი მივუთხარი. კაი დავიდოვიჩი. გავტესტოთ. ახლა ვითომ ისე რო არ გამოვიდეს, აქით რაღაცზე ამოხვედიო, შეჩემა იმას იქიდან ვერ იტყოდიო, მაგრამ აქ ამ ტერიტორიის ყიდვა მინდა, ეს აღარ არის ჩემი ტერიტორია. აი ამ ტყის რა. ხო და ვნახოთ რა გამოვა. ველოდებით. თუ ვიყიდე, მაგარი იქნება. თუ არა და რაც არის ეგ არის. წვერი მინდა გამეყინა. ხო და ესე რა. ახლა თუ ეს ყველაფერი კარგად გამოვიდა, მერე საახალწლოდ იმინა უფრო მაგარ რაღაცეებს შევბოლავთ. საახალწლოს რა. მოსულია უკვე ახალი წელი ერთ კვირაში. ხო, თუ მანამდე ვიდეო ვერ მოვასწარ, მეგობრებო, გილოცავთ ყველას, დაისწარეთ მრავალს. ჯანი, ხვავი, ბარაკა, მშვიდობა და რუსეთის დედის წყნა განახოთ ღმერთმა. ხო და იავე, სიკე რა, ბედნიერების მომტანი ყოფილიყო თქვენთვის. ყველასთვის საერთოდ. რაც ჩაფიქრებული ქონდეთ, აღსრულებოდეთ ყველაფერი, რა თქმა უნდა, კაი ფიქრები. ვებიდა დევიდოვიჩი. რატო ჩქარობდი ან ზორიკა? ტრაფიკი იყო ალბათ გზაზე. ძალიან მოყინულია. აბა, მოიტანა აგერ ხორცი, ა? ხორცი უდებს გამზადებული. რაო TikTok-მა რა უნდა ქნაო, ანუ? ანუ მე უთხარი უკვე ხალხს, რომ TikTok-ში ვნახეთ რაღაცეები. იდეალური და მასწავლებულია უბრალოდ ცოტა ჩქარობდი ახლა. ხო, არა უშოთ პირველ ჯერზე და ახლა წოდ მე ახლა დღეს თუ გამოგივიდა, მე უფრო დიდი დრო გვექნება. წესიდან იგი დღეს დაგრძელებული უნდა შეეგონა. აბა რას ვაკეთებთ ახლა, რა არის ეს, რას ვუშვებით ამას? არაფერს ვამზადებ შესაბოლად ჩამოსაკიდებლად. აჰა, ამშრალებს რა, სველი არ იყოს. მე დროში ვარ შეზღუდულები და ნუ, ჯერ ჩვენ არ დაგვინთია კიდე. ეს არის ნეკნები, როგორც აღვნიშნე. ხო? ისეთი სუნი, ეს როგორ გადავცი ახლა სუნი? რაში არის გაკეთებული? ეს არის ჩვეულებრივი ან ნიორის სუნი აქვს ძალიან საკაიფო ნიორის. ნიორი, გვალი, ჩონი პერიცა? პერიცა და მარილი. მარილი. დაფნა, მარილი. ამას ახლა უნდა კიდე მარილი თუ აღარ უნდა, არა. ანუ ის ჩალბო, ან ზორიკა. რა თქმა უნდა, გაჩერებული მქონდა. ო, ერთი სუტკა. ერთი სუტკის შემდეგ, ნუ არ ყოფნის ეს დერეგით ერთი სამი. არა უშავს ახლა. სამი სუტკა უნდა, რომ შიგნითაც კარგად დაპასტურდეს. კაი ბატონო, წავედი ახლა მე იმას ვქნა მაშინ რა. ანუ პრინციპში ამას გავამზადებთ, ხო? აჯობებს ყველაფერს ის დავანთო? ხო, როგორ დავანთო ეს? კაი, წავალ ჩვენ დავანთებთ. ან ზურიკა დავიდოვიჩი ამას მიხედავს. ავედით ახლა გავიტანოთ ეს ჯერ. და ამას აქ ვიტოვებ. შევაერთეთ კაბელი. არ ვიცი, ყვითელი კაბელი არ ვიხედავთ ხო? მოიცა, სამ მანდ არ უნდა შეაერთო ჯერ. ჯერ ის პალეტები ჩაყარეო, ასე უწერიათ. ჩავყარო ჯერ პალეტები. და ეს პალეტები აქ იყრება. აი აქ უნდა ჩაიყაროს. ხე? კი, აქ იყრება ეს პალეტები. დანა როცა მინდა მაშინ არ მაქვს თან. გამოდი. შენც არ გაქვს დანა? არც გასაღები. აი მეგობრებო, აი ეს არის პალეტები. განახებთ ახლა. მე ხედავთ. აი ესა. დახერხილი ხეარი დაპრესილი. ახლა ამას ვაერთებთ დენზე, მეგობრებო. ეგ მოხსენ თეთრი. ოკეი. შეერთე ეგ. ეს ჩაირთო, ეს დააყენეო სმოქერზე. გაინტერესებს ახლა ალბათ რა გავაკეთეთ ახლა. ჯერ ძლივს გავიგეთ რა უნდა გვექნა. როგორც იქნა დაიწყო კვამლის გამოშვება. მოკლედ იდეა არის ესეთი, 30 წუთი მინიმუმ უნდა გამოვწვათ. მერე გავთიშოთ, მერე დავკიდოთ რაც დასაკიდია, რაც დაიკიდება. ხო და მერე იმას ვქნათ. დავიწყოთ ჩებოლვა. ნელ-ნელა იმატებს 140-ზე გვაქვს დაყენებული. არ ვიცი ახლა აქ რამდენი დაინახავთ. მაგრამ აი ამდენზეა ახლა და უნდა ავიდეს 150-ზე. კაროჩე დროც დანიშნული გვაქვს. ხო და ნახევარ საათში გამოვრთავთ, შევყრით ხორცს და მერე დავიწყებთ შებოლვას. აი ეგრე. მაგრამ რაც შეეხება პალეტებს, ნუ იმიტომ რომ კიდე ცივა, ანუ სავარაუდოდ ბევრის დაწვა მოგვიწევს, რომ შევინარჩუნოთ ეს ტემპერატურა რა. ასე რომ კაი ვქენით, რომ მეორე ისიც გვაქვს წამოღებული. მე ორი მეშოკი გვაქვს. ასე და ამგვარად. წავალთ ახლა გავიქცევით, ლუც ავიღებთ სადმე. აბა 8 და 10 საათი რა დაელოდება ამას ასე. ხიზლად ხო ასე ხარ? ხო და მოვალთ. ანზორიკა უნდა დაგისვარო მანქანა. ასვარეთ, რა. რა გენახულებ? ვა! ეგ არის, ლუდი ავიღეთ, ბევრი ლუდი ავიღეთ. შენთვის კორონა, პირდაპირ სტოპის მე. შენთვის კორონა, ჩემთვის გინესი. Very good. Very good, very good. ბევრი ლუდი. მაგრამ ახლა დაიკეტება ყველაფერი და საახალწლოდ მე ლუდს დავლევ რა. ანუ საშობაოდ რა, ხო და ბარემ მიდი და მივაყარე, გაიგე, პალეტი წამოვიღე. დაგვიანება არის ცოტა, კაი ბიჭია დავითოვიჩი, არ არის თლაც ცუდი ბიჭი, მაგრამ აი დაგვიანება იცის ცოტა, დაგვიანება. რა დარჩა ახლა ჩვენ? კი, მარჯვნივ. ჩვენ გვინდა კიდე ერთი რამდენი ხანი უნდა იმას? არა, იმას კი უნდა 7 საათი. კიდე ერთი 15 წუთი უნდა იმას გამოწვა. და მერე შეუბერავთ რა. მერე ჩაუждებით ნარდს ვითამაშებთ, ხო? ნარდი, ლუდი და აქეთ შევბოლავთ ხორცებს. პირდაპირ ანზორიკოს სულ. ამ თავისია ტრიოსო თუ რა თემა? აა, შენ მოგა? აი, გავკეთო. რა მარჯვია, რა მარჯვია? აი, როგორც აღნიშნე, ცოტა სიზარმაცე თუ არა. ისე არ არის ცუდი ბიჭი. ო, მოაქვს ანზორიკას, მოაქვს. მოდი ანზორიკა, მოდი. всё, გრილი გამოვწვით, ხორცი მზად არის. ნახე, ნახე, ნახე. ნახე, ნახე რა შვება. ხორცი საუბრობ. აჰა, გესაუბრება? ნახე. ნახოთ რა გამოვა, ასე კაია, მაგრამ. მოკლედ, გრილი გამოიწვა. მთავარი ეგ იყო. ასევე გრილი დავუაკავშირეთ აპლიკაციას. დიდი არაფერი, პროსტა აპლიკაციაა რა. ხო და ახლა უნდა შევაერთოთ ისევ თავიდან. დავკიდოთ ყველაფერი და მერე ვნახოთ რა გამოვა. მოკლედ, სუნი არის სასწაულის სუნი გამოდის მეგობრებო, აი ესეა გამომწვარი. 50 სუნი. ხო, ამის სუნს ახლა ვერ გადმოგცემთ ვერც ერთისა და ვერც მეორეს. მოკლედ, ამას მოყვება აი ესეთი რაღაცეები, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დავკიდოთ. აი ესე. ანუ მე ვერ ვკიდებ, იმიტომ რომ ხელი არ მინდა დავიწვო და ანზორს დავაკიდებ. დავიდოვის რა. მედი ანზორიკა. რა მედი გასწრება? აი ესე რა. ჩაალაგა ანზორიკამ ყველაფერი. დავაი დაკეტა ახლა კარი. ეგ არის. ანზორიკა ეს უნდა შეაერთო ახლა ისე. ითომ ისხლავდეს ახლა. მოდი ახლა რადგან 160-ზე დავაყენოთ რა და 160-ზე უბეროს ამან. წავიდა სმოქერი. 160-ზე დავაყენეთ. ეგ არის რა. ველოდებით ახლა კვამლის გამოშვებას, მაგრამ სად დროს დავინიშნავ. ტელეფონზე ესეთი აპდეითი, ანუ ტელეფონზე რა, ამას დაკავშირებულია ამასთან. მოკლედ რო გითხრათ რა და 10 წუთი დაჭირდებაო აპდეითსო და დაველოდებით 10 წუთი. რა ვიცი, იმედია გამოვა რა. უი რა ხდება, რა ხდება, რა ხდება, რა ხდება. ეს თუ გამოვიდა, თქვენ მერე ნახე. აუ, ამას მოვკალით ირემი მე და ანზორიკა. უბრალოდ ორი ირემი მოვკალით. მერე, რა ვიცი, ჩაგიყვანოთ განახოთ. მოკლედ, რის თქმა მინდა, ირემიც მოვკალით, მერე რაღაცეებზე გვინდა კიდე სანადირო წასვლა, ხო ხდება? ხო და ეს თუ გამოვიდა და ეს თუ ის არის, რასაც იძახიან. ვიშ. აბა. აი ამ ადგილზე არის დასხმული რა, ანუ ის არის. ცემენტია დასხმული. ამას ამ ზაფხულს გადავხურავთ და გამოვა, როგორც იტყვიან, ბესად გასავით. ანუ აქეთ ღვინოს ახლა მოინდომა რა. მოკლედ ანზორიკას უნდა ვანახოთ ახლა ეს ტყე რა, რაზეც არ გვაქვს ლაპარაკი. წინაზე რო გითხარით რა ეს ტყე. ხო და მერე გვინდა თუ ეს ამბავი გამოვიდა, პატარა ქოხი ჩადგმა. სადღაც აი აქ. სადმე რა, მოვნახავთ, დავამუშავებთ თუ გამოვიდა. და პატარა ქოხი რო ჩადგას კაცმა და სანადიროთაც გამოიყენებ. და ისე რომ დარჩეს ვინმე რა, ყველაზე ხარ. მაგმაჩი. ლაშა, არ გიშინია ახლა ეს დათვები რო გაგეჩითოს ახლა ამ ტყეში რო დაადე თავი ღრუნტის ღორი. მიდიხარ. Safety. ასე რომ ჩვენ არაფერს არ გვეშინია. გაიგე შენ? არა, აგე ირმის ნაფეხურები. ხო, ანზორიკა, აქ რო იცოდე ძმა, ირმები, ტურები. ტურებია ბევრი. და ხო, მელი არ მინახია, სიმართლე რო გითხრა, მაგრამ კურდღლები მყავს ნანახი. დათვი მყავს როგორც ნახეთ, ნანახი. ირმები რამდენიც გინდა, სულო და გულო. და კიდე რავი. აი, სულ ახალი ნაშერულები. ეს ირემია ძმა. შეიძლება ახარ მივადგეთ რომელიღაცა. ნო. რომ მარტო ირემი. ანუ ირემიც იქნება სავარაუდოდ, მაგრამ მე არ მომიქცია დედას გექცია. თუ გაიჩნდა, რა, არ გაიქცია. აქ დაჟე იბუგნავენ. აქ იდგა. იდგა აქ. უყურე ძმა, რამდენი ხანი იწვა. აქ არის ირემი ნაწოლი. ნაწოლი წამოწოლილი. მარცხნივარი ეგ? ა მაქით არ დამინახია. მაქით გაიქცა. მე იქ ქვევი წინ დავინახე. მაქიდან ატყობენ ეგ ისე. აა. ახლა რამდენი გასაგებია? მანდაც ნაწოლი იქ რაღაცის. მაგას ბაითია გამო. აა. აქ ცხოვრობს, მაგას შეხედე თოვლიც არაა. ხო. არა, მაგარი ადგილია რა. ო, აი მან ნაწოლია. კი. გამოვედით იმით წვიდა. მე მოეწონა ზოლიკას. ოი, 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 აბა ერთი ისე შოუდ რა, შოუდ, მაინც რამდენია გასული. ამარა დაგაზანა ახლა. მეგობრებო, ამ წუთისთვის გასულია 3 საათი. აბა მანახე რა ხდება შიგნით. უცებ. უცებ შეგვახედე რა ხდება შიგნით. ოი, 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 ოი. აი რა ხდება შიგნით. კი ბატონო. დავაი დაკეტა. მე ვფიქრობ, ყველაფერი კარგად მიდის, ჯერჯერობით ანზორიკას ვენაცვალე. იდეალურად, ჩემო ლაშა, შვენიერია ძალიან. ერთადერთი მჭირდება მარტო დრო. დრო. ხო, რომ მოსულიყო ვიღაცა თავის დროზე? მაგი უკვე სხვა საკითხია. ხო, ეს სხვა ამბავია. წევეთ, შევეთ შიგნით რა გავიყიდე. მოკლედ, მეგობრებო, ხდება 9 საათი საღამოს. 8 საათიანი სმოუქის შემდეგ, ეს განათება დამაქვს რა თან. 8 საათიანი სმოუქის შემდეგ მივედით დასკვნით ეტაპზე. აი ხა რა იქნება? აგერ თქვენ და აგერ მე. მიდი აბა. ვიშ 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 ვიშ. მე მაქვს აგერ ჯიბეში. აუ. საო. აუ, გავსვი, ნაშვი, გავსვი. ო. მგონი ძმა ამაზე კარგად მოგვიშევია. სააღოლანზოლიკა. აა ძმა ტირის ძმაო. დადე ქვევით და იქ. აი მალადეც. აი შეაფასეთ რა. ხო, შიგნითაც უკეთესად განახეთ მე. არა, კარგად შებოლა რა. მიდი შეიტანე, გარდაყარო. ა? შეიტანე და იქ გამოვიდი. აი მეგობრებო, აი ესე გამოიყურება რა. ძალიან გემრიელად. 8 საათი კი ველოდეთ, მაგრამ ძალიან გემრიელი, ძალიან მაგარ ფერზე. ნუ რავი, ეხა დაუждებით, ჩაუждები და დავკიშკავდებით. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო ანზორიკა. დავიდოვიჩ. ძალიან იდეალური გამოვიდა, რავი, ამაზე უკეთესი. ხო, არ ვიცი, შენ გააკეთე მაშინ უკეთესი. წავედით ახლა მჭამეთ. რა თქმა უნდა. მადლობა რომ იყავი და რავი, კი იცი რაც უნდა ქნა და ჩემი შეხსენება შენ არ გჭირდება, ლაიქი რაღაცეები ამბავი საქმე და შევხვდებით მომავალ ვიდეოში, იმედი მაქვს. და კიდევ ერთხელ გილოცავთ ამდენ შობა ახალ წელს, დაისაეფ რავალს, ხვავი ბარაკა. წავედი ხა მჭამე, მაგარი მშია. აბა ჰეთ. ახლა რო ვომონტაჟებდით ანზორამ გამახსენა რომ ამდენი უყურა ამ ხალხმა და გეთქვა მაინცო ბიჭო, კაი იყო თუ ცუდიო რა, რა პოდიაო და. კაი იყო რა. კაი იყო, კაი.